Pădrebițadze, scutitlista de aici, tweet, patim robam, iesa, jat, pilisi, sakalakosa, samartlo, sisli, samartli, sakmeta, colegii, smosamartlem, dalimetre, vel magadat, potile, badres, gamu, ashada. Rogor, smosamartlem, agnișna, bițadze, smicauri, da, do sisli, samartli, codexis, odzdame, hute, da, samas, ormocdame, samete, muflis, meorenacilit. Visit, mit, sakmeši, arismit, kice, bulebe, bit, diskis, da, ca sa huli, automankanis, da, zijane, baseve, policie, lebzecinia, de gobis, gata, vis, paktevi. Pădrebițadze, activiste, tan, șehvedris, am სახველი ვიდეო მასალა და გია უჩავა შვენება. მოსამართლის განცხადებით მსჯავრდებულს განაჩენი სააპელაციო წესით გასაჩივრება ერთი თვის ვადაში შეუძლია. ამ დროისთვის ბადრი ბიწაძეზე ძებნაა გამოცხადებული. Გამოკვლეულ მკითხულებათა შეფასებისა და ერთობლივი ანალიზის საფუძველზე თბილისის სახალხო სასამართლომ ბადრი ბიწაძეს დამნაშავეცნო წარდგენილ ბრალდებაში და მას სასჯელი სახე და ზომად 5 წლითა და 6 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. Ჩვენ გავასაჩივრებთ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ პროცედურები დავიცვათ სტრასბურგისათვის და ისევე როგორც ათეულობით სხვა უდანაშაულო ადამიანის საქმე 26 მაისთან დაკავშირებული, ეს საქმეც წავა სტრასბურგში და 100%-იანი გამარჯვებით დასრულდება.